სამცხე ჯავახეთში სარეზერვო რეგიონული ქვედანაყოფის შექმნა იგეგმება. Რომლის ფარგლებშიც სამხედრო სწავლებას 18-დან 60 წლამდე ასაკის საქართველოს მოქალაქეები გაივლიან. Საკითხთან დაკავშირებით დღეს სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებული პროგრამის განმახორციელებლებს შეხვდა. Როგორც ეროვნული გვარდიის მეთაური რომან ჯოხაძე გვეუბნება, სწავლება 4 წელი გაგრძელდება და კვირაში 2 დღე დაეთმობა, ასევე გათვალისწინებული ანაზღაურებაც. Მისივე თქმით, რეზერვის პროგრამა იდენტურია იმისა, რომელსაც სამხედრო მოსამსახურეები გადიან. Დაინტერესებული პირები მომზადებას ახალციხის სამხედრო ბაზაზე გაივლიან. Მათივე ცნობით, საწვრთნელ პროგრამაში ჩართულია ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები. Surorilor და მოსახლეობას ვინ შეიძლება მოხდეს ტერიტორიულ რეზერვში. Ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი მოთხოვნა არის ტერიტორიული პრინციპი. Მოქალაქეები და საქართველოს მოქალაქეები 18-დან 51 წლის ჩათვლით, ასევე სტუდენტებს ეძლევა საკმაოდ კარგი და საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ შესაძლებლობა, რომ მათ მოვიდნენ, იმსახურონ, ისწავლონ პარალელურად. Ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც მსახურობს, ეს მერია იქნება თუ კერძო სტრუქტურები, ნებისმიერ მოქალაქეს აქ შესაძლებლობა მოვიდეს, იმსახუროს ტერიტორიულ რეზერვში, იმსახუროს თავის ქვეყანას და ეს არანაირად პრობლემას არ უქმნის არც სახელმწიფო სამსახურის მუშაობის. Ჩვენ ადგილობრივი ხელისუფლება, ჩვენ სამხედროებს ეხმარებით ინფორმაციის გავრცელებაში, ყველა მუნიციპალიტეტში ჩატარდა შეხვედრები, სადაც ინფორმაცია მიეწოდა ჩვენს მერებს, ასევე სოფლის რწმუნებულებს, რომ გვინდა, რომ ჩვენი მოსახლეობა იყოს ინფორმირებული, ასევე შეხვედრა ჩატარდა უნივერსიტეტში, ინფორმაცია აქვს სტუდენტებსაც.